მოდი ჩემი ოქროები, მოდი. ეს ჩაპია, ეს ჩარლია, ეს ჯესია. ბუთხოს. საწახვედი ბუთხოს. ის ბუთხოზაა. ეს 4-ეული სულ ასე დამყვება. დალი ფხაკაძე მიუსაფარ ცხოველებს 40 წელზე მეტია საკუთარი ხარჯი თulis. ეს თქვენია? ვიფიქრე კიდე უპატრონო შემხდა მეთქი. მოდი. ვაკის პარკი ერთ-ერთი ის ადგილია, სადაც ცხოველების გამოსაკვებად ყოველდღე მოდის. მოდი ჩემი ლამაზები, მოდი. მის გამოჩენას ძაღლები დიდი სიხარულით ხვდებიან. მოდი ჩემი ოქროები. ალბაკოჩები. ქალბატონი დალი ამბობს, რომ ბოლო წლებში მიუსაფარი ცხოველების მიმართ დამოკიდებულება შედარებით შეიცვალა და საზოგადოება მეტად ემპათიური გახდა. თუმცა ფაქტია, რომ დღემდე ქუჩაში ყოველ ნაბიჯზე შეხვდებით მიუსაფარ კატას ან ძაღლს, რომლებიც ლუკმა პურის ან თავშესაფრის საპოვნელად მძიმე გზას გადიან. ბოლო წლები მართლა მზრუნველობა და ის ბევრია, მაგრამ ეს შემოbrunება ძალიან მინდა, რომ 60%-ით მაინც მოხდეს, რომ ქართველმა შეიგნოს, რომ ამას ისევე სტკივა, ისევე უხარია, როგორც ჩვენ ერთ ლუკმას თუ მისცემ გადაყვება ეს ყველა ძაღლი. სადაც კი მივპოვიდი, მომაკვდავს, აი რო არ გადარჩებოდა, მაგრამ მაინც მომყავდა. ძალიან ბევრჯერ ლეიბზე გამithევია ღამე, რომ ადამიანის სითბო ეგძოდა, ყოფილა შემთხვევა, რომ მომკვდომია კიდეც, იმიტომ რომ ვეტექიმთან კი მყოლია, მაგრამ შინაგანის სისხლდენას მოუკლავს. ჩარლი და ჩაპი ერთი კვირისები იყვნენ, როცა ქუჩაში იპოვა და გადაარჩინა. ორივე ახლა მასთან სახლში ცხოვრობს, 7 კატასთან და 5 ძაღლთან ერთად. ჩემი სათხოვარია, ნუ მოყავთ, ნუ ყრით ქუჩაში. ერთი კვირის ლეკვი როგორ მივატოვო? რო კვდება უკვე. აი როგორ მივატოვო? რომ დაინახავთ ასე უსუსურს, მიუსაფარს. ნუ გადაყრით, უყურადღებოთ, ნუ დატოვებთ. ბავშვები გაზარდეთ ცხოველებთან, რომ იმათგან ჩამოყალიბდეს ადამიანი, რომელსაც ეცოდინება სიკეთე, სიყვარული, ზრუნვა. ბოლო მონაცემებით საქართველოში დაახლოებით 70,000-ზე მეტი მიუსაფარი ცხოველია. ეს კვლევა 2023 წელს. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოსთან თანამშრომლობით ბრიტანული არასამთავრობო ორგანიზაციის Mayhew International-ის მიერ ჩატარდა. ამავე კვლევის მიხედვით მხოლოდ თბილისში ქუჩაში 30,150 ცხოველი ცხოვრობს. ერთ-ერთ მთავარ პრობლემად, რასაც აქტივისტები და ცხოველთა უფლებების დამცველები ასახელებენ, მოქალაქეების თვითშეგნების გაზრდა და იმის გააზრებაა, რომ შინაური ცხოველები სახლიდან გარეთ არ გამოაგდონ. მარიამ ცერცვაძე ორგანიზაცია Animal Project-ის ერთ-ერთი დამფუძნებელია. მიუსაფარ ცხოველებს ბავშვობიდან უვლის. შემდეგ ეს სიყვარული სოციალურ აქტივიზმში გადაიზარდა და 2020 წელს თანამოაზრეებთან ერთად ორგანიზაცია ჩამოაყალიბა. მაშინ მათი მთავარი საზრუნავი პანდემიის დროს მიუსაფარი ცხოველების დახმარება იყო. თუმცა წლებთან ერთად მათ მთავარ საქმიანობად მიუსაფარი ცხოველების პრობლემებზე მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება იქცა. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევამციროთ პოპულაცია ქვეყანაში, ამას სახელმწიფოს უდიდესი როლი აქვს. სამწუხაროდ ჯერ ეს პროგრესია მხრივ არ ჩანს. სტერილიზაცია კასტრაციის პროგრამები უნდა იყოს უფრო მასშტაბური, უფრო მნიშვნელოვანი, მაგრამ ამაზე კიდევ მნიშვნელობა შეიძლება ითქვას არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება, იმაზე რომ მიუსაფარი ცხოველები არ არიან საშიშები, მათთან სწორი მოქცევა როგორ შეიძლება და როგორ შეიძლება რომ ისინი მიიღონ ისეთ ოჯახის წევრობად, როგორც ჩვეულებრივი ჯიშიანი ცხოველები. და მგონია რომ თავარი არის ის, რომ ადამიანებმა გაიაზრონ, რომ სანამ ქვეყანაში ამდენი მიუსაფარი ცხოველი ყავს, იქ ნამდვილად არაეთიკურია მომშენებლისგან, მით უმეტეს არაეთიკური მომშენებლისგან ყიდვა ძაღლის თუ კატის. სპუნი მასთან ერთად დაახლოებით 1 წელია ცხოვრობს. ის აქტივისტებმა დუშეთში იპოვეს.
დიდი ძაღლები აშენებდნენ და ძალიან შეშინებული იყო. ძალიან ხშირად საქართველოში გონიათ, რომ ძაღლებისთვის ქუჩა არის ნორმალური და ბუნებრივი გარემო. სინამდვილეში ეს ასე არ არის და ამას მინდა რომ ყოველთვის ხაზი გაუსახome. ძაღლებისთვის ბუნებრივი გარემო არის სახლი და პატრონის ყოლა. სხვა შემთხვევაში ისინი გრძნობენ თავს ძალიან დაუცველად, ძალიან შეშინებულები, ძალიან დასტრესილები და მათი ცხოვრება უბრალოდ ხდება გადარჩენისთვის ბრძოლა მუდმივ შიში და ყველაზე საინტერესოა და ეს სასწაული პროცესია, ეს ტრანზიცია დასტრესილი ნატანჯის ცხოველისგან, როგორ ნელ-ნელა კვირების განმავლობაში ლაღდება, ეშვება, გენდობა და აი ამაზე სასიამოვნო ალბათ არაფერი არ არის. ასევე უმნიშვნელოვანეს ჯერ კიდევ გადაუჭრელ საკითხად რჩება მიუსაფარ ცხოველებზე ძალადობა, რასაც სამწუხაროდ როგორც დედაქალაქში, ასევე ქვეყნის მასშტაბით ხშირად ვაწყდებით. ჩაპიკ წურიათ, მოდი დალიეთ და გავავსებ. თუმცა ქალბატონი დალის და მარიამის მსგავსად, ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს ქუჩაში დარჩენილი ცხოველების საკუთარი ძალებით დახმარებას, საკუთარი ხელფასით, პენსიით თუ დანაზოგით მათთვის საკვების მოგროვებას. ვეტერინართან მკურნალობას და რაც მთავარია მიუსაფარი ცხოველებისთვის სითბოს და სიყვარულის გაზიარებას, რომლებსაც არც სახლი აქვთ, არც თავშესაფარი და ხშირ შემთხვევაში არც საკვები.